ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მოსახლეობას ანკეტებს ურიგებენ. კითხვები ასეთია, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერთ არჩევნებზე მხარს და მისცემ თუ არა ხმას ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ კანდიდატს. ამ კითხვებთან ერთად ნაცმოძრაობის წარმომადგენლები იმასაც არკვევენ, თუ რაში დახარჯავს ხალხი პრემიერ-მინისტრ მერაბიშვილის მიერ დაპირებულ 1000 ლარიან ვაუჩერს. გამოუცხადებელი წინასაარჩევნო კამპანია ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. ვაუჩერი უნდა მომეტანაო და თქვენთვის არ ამაკო. ჩემს სიაში არ ახარდო ეს მიკროს. ერემ კითხეს ვის აძლევ ხმაზე. მართლ პარტიას საარჩევნო კამპანია ოფიციალურად ჯერ არ დაუწყია და არც მაჟორიტარობის კანდიდატები დაუსახელებია. მიუხედავად ამისა, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ხალხს ეკითხებიან, მისცემენ თუ არა ხმას მათ სავარაუდო კანდიდატს. კითხვარი პარტიის აქტივისტებს კარდა-კარდა აქვთ. და მისვეს შემდეგი კითხვები მსმენია თუ არა 1000 ლარიანი ვაუჩერის შესახებ და შემდეგ მკითხეს თუ როგორ გადავანაწილებდი ამ 1000 ლარიან ვაუჩერს. შემდეგი კითხვა იყო მივცემდი თუ არა ნაციონალურ მაჟორიტარს ხმას. ოპოზიცია შეეცხადებინა, რომ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კამპანიისა და ხელისუფლების დაპირებების გამიჯნა არ ხდება. ლაპარაკია ბაუჩერის დარიგებაზე. ბაუჩერს ნაციონალური მოძრაობა არიგებს 1000 ლარიან ბაუჩერს, თუ ხელისუფლება თავის ვალდებულებას იღებს მოსახლეობის წინაშე. ეს ორი სხვადასხვა რამეა. თუ პარტიის ემბლემით მისული ადამიანი იწყებს ლაპარაკს, უწყებს ადამიანს შეკითხვას და რაღაც კონკრეტულ სერვისს თავაზობს, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტით ფინანსდება, ეს არის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების კონკრეტული შემთხვევა. ნაციონალურ მოძრაობაში პრემიერ-მინისტრის დაპირების წინასაარჩევნოდ გამოყენებაში პრობლემას ვერ ხედავენ. ამდენად ნორმალურად მიმაჩნიათ, უკეთეთ თავის წინასაარჩევნო პროგრამა საზოგადოებას თავაზობს, თუნდაც მართველი გუნდი, ვინაიდან ფიქრობ, რომ ეს არის საჯარო განცხადო, ამის შესახებ პროპაგანდა ყოველდღე არსებობს ტელევიზიების და მედიის ყველა სახით. სამართლიან არჩევნებში აცხადებენ, რომ პოლიტიკური პარტიის მიერ სახელმწიფო პროგრამის საკუთარ აქტივობად გამოყენება აშკარა კანონდარღვევაა. მოქალაქეს უჩნდება განცდა იმისა, რომ სახელმწიფო სახსრებით დაფინანსებული სოციალური პროექტი არის კონკრეტული პარტიის მიერ განხორციელებული წინასაარჩევნო საკამპანიო ხასიათის ღონისძიება. სწორედ მსგავსი ხასიათის ქმედებებს საქართველოს საარჩევნო კოდექსი მოიაზრებს, როგორც ადმინისტრაციული რესურსის არამიზნებრივად გამოყენებას. მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონის მიხედვით პარტიას ეკრძალება მოქალაქის ფულადი სახსრებით დაინტერესება.